ადგილზე სამდაკვრითი მოძრაობა. ადგილზე სამდაკვრითი მოძრაობა ქალთათვის და ვაჟთათვისაც ერთსა და იმავე წესით სრულდება. მისი შესრულებისას საწყისი მდგომარეობა მაღალი ერქცერები, პირველ პოზიციაშია. მთვლაზე ერთი მარჯვენა ფეხი ერქცერზე იწევა ზედა მხარეს და მარცხენა ფეხის ერქცერზე დგომით შეიცვლება. პირველ რიგში აუცილებელია ფეხები ერთმანეთთან ახლოს გქონდეს შეტყობებული, ქუსლები ახლოს, მდგრადი დგომა პირველ პოზიციაში. როდესაც ჩვენ ფეხის ცვლას ვიწყებთ, აუცილებელია, რომ ერქცერზე მარცხენა ტერფის შეცვლით და მარჯვენა ტერფის შეცვლით მოხდეს სამდაკვრითი, ანუ სამი სათვალავი ზედიზედ, ზედ მიწევლით. ყოველი სათვალავი იქნება სამზე ყოვნა და აი ზუსტად ეს ყოვნა და გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ტერფები შევანელოთ და შევამციროთ, ანუ გავაკეთოთ ყოვნა.